დილი შეშუპება ხშირად ხდება და ის ყოველთვის ბუნებრივია საბედნიეროდ არ არის დაკავშირებული თირკმის დაავადებასთან. შეიძლება ეს იყოს კონსტიტუციური რომ ოჯახის წევრებს ჰქონდეთ ეს ეთვალები. შესაძლებელი იყოს ადგილობრივი ანუ კონიუნქტივიტი ან თქვათ რაღაც ალერგიული დაავადება შეიძლება იყოს თირკმის დაავადება შეიძლება არ არის. ამიტომ პირველი რაც კეთება უცებ შადის ანალიზი. თუ შადის ანალიზში ცილა არ არის, ესე იგი ცილა არ იკარგება, ესე იგი შეშუება არ უნდა იყოს დაკავშირებული ამასთან. აი შემიძლია უთხრა ანუ ეს ყოველდღე ასე იღვიძებს ბავშვს. ესე იღვიძებს და შეიძლება მთელი ცხოვრება ჰქონდეს ნეფროზული სინდრომი. ანუ ნეფროზული სინდრომისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მაღალი პროტეინური ეცით, აი რაც ბატონო გურმა თქვა, ეს არის 40 მილიგრამი მეტ კვადრატზე საათში და 50 მილიგრამი წარმოიდგინეთ კილოგრამ წონაზე, ესე იგი 20 კილოიანი ბავშვი უნდა ჰქონდეს უკვე 1000 მილიგრამი შარჩი ცილა. ეს ძალიან ისედაც ისი ფშობლები ხშირად გვეუბნებიან, აი კაფიანია შარტი, ეს დამახასიათებელია ცილისთვის და ნუ თავარზე თავარი ეს ძალიან მარტივია. შადის ანალიზის და ამით უნდა დარწმუნდეს.